მოკლედ, დედა იყო ლიდე, დედა არ იყო ლიდე, მამა ბიჭი ლიდე. ჩამაცვი, ბიჭი ჩამაცვი, მამა. ვაიმე მეგობრებო, დამღალათ შენ. ხო, მერე მეგობრებო და მერე მე და ჩემი დამ შექმნით, ჩემი და დამიჯოინდა, მაგას უყვარს ოჯახი თამაშებში. მაგალითად, უფრო სწორად უყვარს ყველაზე მეტად იმაში, შენ პრო ქავეშიჩ. ხო და ანუ ხო, დაიწყო ფემილი, დედა მეძე, ბიჭი მეძე, მე მეძე, მე სამ დედა ვიპოვეთ, მე ჩემი და დამიჯოინდა, ანუ ანახე ფემილი რომ მქონდა, უთხარი, მე ეწოდებოდა რა ფემილი და ვუთხარი იგი დაჯოინდეო და კი ვუთხარი რა. იყო ფემილი, მაგრამ ჩვენ ვიყავით ლიდერი ბავშვები. ვიდეოსაც აუცილებლად გადავიღებ, მაგრამ გადაღებული აღარ მიღებულ, გავლილია ის პური. მაგრამ ბავშვი კი განახებს როგორი მეცვა. პირველ შემთხვევაში განახებს რა. უბრალოდ ახალი აკაუნტიც მაქვს და არ შეიმჩნიოთ. მე ეს თქვენთვის არ მithქვამს. დიახ, თქვენთვის არ მithქვამს და 70 ახლა. არ ჩახვდი. ხო, არ მithქვამს და ეხლა გითხარით მე თქვენ. ხო. აკაუნტზე კიდე სანამ გეტყოდით სკინებში კი შევაგროვე. საით? კი შევაგროვე, მაგრამ ერთი ცუდი რამ მოხდა, რომ მეგობრები ცოტა მეყავს. მოკლედ, ყველაფერს განაგრძოთ რა. მერე ქონა ფემილი იყო საღამო იმაში, ბერაგონაში. და დედა მამა იყვნენ ოთახში, ანუ ოთახში იყვნენ ხო რა. და რა ხდებოდა, მეც კი წარმოიდგენთ ახლა. ანუ ძალიან გაგვიკვირდა, ანუ რომ რატო არიან დიდი ხანითო ოთახშიო, რადგან ძალიან გაგვიკვირდა, ანუ კაი, შევხედეთ და რას ვხედავთ, რომ კოცნაობენ იმდენი ვიცინეთ, რომ მამას მერე კიდე კოცნები ქონდა ტუჩებზე. ტუჩებზე მეთქი, მთელ სახეზე რა. ვაიმე, ეს იყო და ეს ძალიან სასაცილო იყო მეგობრებო. ანუ არ ვიცი, მე დავიდე და მე დავდებდი. კი თუ ფემილის აუცილებლად გადავიღებთ და თქვენს განახებთ. კაი, პაკა ახლა და იმედია მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გამობიწერეთ, რადგან ერთი გამომწერი ყავს. პაკა!